რა აქვს მნიშვნელობა ოფიცერი გავიტაცე თუ პრეზიდენტი, ადვოკატის უფლება მაქვს. სახით კედლისკენ. სახით კედლისკენ ვარ. რას აკეთებთ? ხელებს ხოლმე ფატურებთ? დავიწყებთ, ჩვენ გაჩხერას ბატონო. წახტით ხან და მოვიხსნი ერთ-ერთს ერთმანეთს და დავიწყებ ინდივიდს გაჩხერებას. ეგ ჯიბეში დევს ხოლმე ზოგადად. ვასწავლით. აჰა, ინდივიდთან აღმოაჩნდა 200 ცალი არალეგალური 7.62 მილიმეტრიანი დიახ. 5.55 მილიმეტრიანი 31 წელი. ბატონო, თქვენ უკაცრავად ეხლა დაგუძრაობთ? კი. რო შემოვტრიალდე შეიძლება? კედლის ყურებით დავიღიარე. ტაქტიკ ხანიდან მოვიხსნი ერთ ჯერად ზიპ-პაკეტს და ჩავალაგებ არალეგალურ ჩაალაგეთ. და ჩამოვყიდეთ ტაქტიკ ქანმარის მერე. ჩაალაგეთ. თუ შეიძლება ჩემი ადვოკატი რომ შემოუშვათ, გასაუბრება მსურს. თქვენი ადვოკატი? დიახ, მე პრეზიდენტი რო გავიტაცო, სულ ჯერ არავინ არ გამიტაცებია, მაგის ბოდიკამერის ფიქსაცია არ არსებობს. ანუ მე რო ვინმე გავიტაცე, მაგრამ მე ვარ, მე გამიტაცე და დაინახე. შენმა ოფიცერმა დაინახა, აქვს ვიდეოფიქსაცია უკაცრავად? რა ვიდეოფიქსაცია? ვიდეოფიქსაცია, რა თქმა უნდა. დიახ, სასამართლოში გადავინაცვლოთ შენ აუცილებლად უმაღლესში. სასამართლოში მოხდება ყველაფერი. რა თქმა უნდა, ყველაფერს ვიდეოფიქსაცია უნდა მოწოდეს. იქ ანომალიას აქ ადგით აქ. ვიდგები. გავუშეხეთ ინდივიდს. სად ყავს საბუთები ბატონო? აი ეს შემიხსენით და ჯიბეში მაქვს. უკანა მარჯვენაში. უკანა მარჯვენა ჯიბეში კარგი. დიახ. ერთ ჯერ ხელწმანეთს გაგვიკეთებ და თე მეღუტყნე მა? საბუთების ამოღებას უკანა მარჯვენა ჯიბიდან. მეღუტყნე მა? სახით ბატონო. ბოდიში. გასვლელი იქით არის, ხო? იქით. ერთი წამით უბრალოდ რაღაც ანომალიას აქ ადგიდი და რამდენი ანომალია არის? ნამდვილად. ეხლა ნახეთ როგორი ანომალიაა ესე. შეიძლება გავიქცე შემთხვევით.